გონიერებას თუ მოუხმობს ადამიანი, მიხვდება რომ კრიზისი შეიძლება ხვალას დადგეს, განსასწრელი შეიძლება ხვალას დადგეს, ცხოვრების ბორო წუთები შეიძლება ხვალას დადგეს, რით არის ადამიანი დაზღვეული, იმით რომ ეხლა თავს კარგად გრძნობს. რამდენჯერ დაგიძინიათ ღამით და დილით ძალიან ცუდად გაგიღვიძიათ. რამდენჯერ ყოფილა ისე რომ დაგიძინიათ ღამით და დილით გაგიღვიძიათ და შეხედე რომ რაღაცა გტკივა. როცა იძინებდით, ფიქრობდით ამაზე რომ ეს დაგემართებოდათ და რა მოგამზადებთ ესეთი მომენტებისთვის. თავისუფალი რომ იქნები შინაგანად და ესმაკი ვერ დაგდებს მსჯავრს შენს დამალულ ცოდვებზე და ვერ მოვა და ვერ გეტყვის რომ შენ რომ ასეთი ხარ ზუსტად ამიტომ გემართება ეს ყველაფერი აი მაშინ იქნები მტკიცედ და გამძლეთ ამ მდგომარეობასთან იმიტომ რომ ესმაკ ძალიან უყვარს შენ როცა დაფარული რაღაცები გაქვს ცხოვრებაში ძალიან უყვარს იმიტომ რომ მან კარგად იცის რომ განსასწრელი მოვა და კარგად იცის განსასწრელში როგორ უნდა გაგახსენოს შენი სისუსტე მაგრამ თუ კი შენ მიხვდები და ამ სისუსტეს ღმერთის ხელებში მოათავსებ და ღმერთს ეტყვი რომ მიშველე, ღმერთს ეტყვი გულისხმობ რომ მსახურ ადამიანებსაც გაუმხელ შენს გულისკევილს. მიშველე, რაღაცა მჭირდება, დამეხმარე, ამ შემთხვევაში შენ ცოდვები წინ მიგიწვის და ესმაკი ვეღარ მოვა და ვეღარ დაგდებს მსჯავრს, იმიტომ რომ შენ ეტყვი, მე უკვე რაღაცები წინ მიმიწვის, მე უკვე მოვინანიე, მე უკვე გამოვასწორე, შეგიძლია აიღო შენი გუდანაბადი და მოусვა ჩემი ცხოვრებიდან და ამ დროს ამ დაჯერებულობას ქრისტე და მისი მსხვერპლი გაძლევს.